ბავშვებო, გამარჯობა, მე ვარ ბეკო. გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ირაკლი. ირაკლი, ხო? ეს თამაში ბეისბოლს ეხება? კი, როგორც ხედავ. ბეისბოლისტია. კი. ვა, რა მაგარია და რა უნდა გააკეთოს? ესე იგი, ნახე. ჩვენს ბეისბოლისტს უნდა ესროლონ ბურთი. ბურთი, მერე? ჩვენ თუ მაგ დროს მოვასწრებთ მაუსის დაწკაპუნებას, ან დროულად თუ დავასკაპუნებთ მაუსს, მაშინ ჩვენი ბეისბოლისტი ამ ბურთს დაარტყავს. მაგრამ მოიგერიებს. გაიმარჯვებს კი. ხოლო თუ ჩვენ დავაგვიანებთ, მაშინ ბურთი გადავარდება და ჩვენ წავაგებთ. აბა გვაჩვენე. მოდი ჯერ გაჩვენებთ, ჩვენ თუ წავაგებთ რა იქნება. მიდი. ახლა დავუჭერე მწვანე დროშას და არაფერს არ ვაკეთებ. რა სამწუხაროა. აბა, ახლა მოვიგოთ. ახლა თუ მოვიგებ. მიდი. მაუსს თუ დავაწყაპუნო. აი, გამარჯვებული ვარ. ვაშა, გავიმარჯვეთ. ირაკლი კაცარის. იცი რა მაინტერესებდა? დღეს ლიანაც უნდა გვასწავლო ამ თამაშის აწყობა? არა, რადგან ის ძალიან რთულია და ამ თამაშს მე დავყოფ ორ ნაწილად. ძალიან რთული, შენ ბავშვები შეაშინე. ძალიან არა, ალბათ უბრალოდ რთული ხო, უბრალოდ ცოტა ბევრი ბლოკი არის და ამიტომ დავყოფ ორ ნაწილად, რომ ბავშვებმა ააწყონ ახლა გააკეთონ ეს თამაში. აჰა, პირველ ნაწილში რა უნდა გვაჩვენო ირაკლი? უბრალოდ ანიმაცია, რომ აი ბეისბოლისტი ავტომატურად უთხოვს ამ ბურთს და გამარჯვებული იქნება. აჰა, ესე იგი ჩვენი ჩარევის გარეშე მოვიგებთ. კი. ცხოვრებაში ასე არ ხდება. ჩვენ უნდა ჩავერიოთ, მაგრამ კარგი, მოდი გვაჩვენე, აბა. დავიწყოთ. პირველ რიგში ჩვენ უნდა ავირჩიოთ სპრაიტი და ასევე ფონი. ამიტომაც ჩვენ ეს კატა ისევ არ ჭირდება, ამიტომაც წავშალოთ. უნდა წაშალო? კი. ვაიმე. დაწყალი კატა. და ახლა ავირჩიოთ, აი ამ სექციაში გადავიდეთ არჩი სპრაიტში. და გადავიდეთ სპორტის სექციაში. აჰა, სპორტის სექციაში. და ავირჩიოთ მეოთხე პერსონაჟი, ბეისბოლისტი. ეხლა როგორ ავირჩიოთ ფონი? აბა. ფონის არჩევა ძალიან მარტივია. აი თქვა ვიმხედავთ ამ სექციას არჩი სპრაიტს. აი ეს ღილაკი რომ არის, ზუსტად მის გვერდით არის მსგავსი ღილაკი, აირჩიე ფონი. სად არის ირაკლი? აი აქ. აჰა. მას დავაჭიროთ. და გადავიდეთ ასევე სპორტის სექციაში. დავირჩიოთ ესეთი ბეისბოლ 2. აჰა, გასაგებია. მოდით ეს პერსონაჟი დავტან აი აქ. აი ესე. და ეხლა ჩვენ თუ გადავალთ ამ პერსონაჟის კოსტიუმებში, აი აქ. ჩვენ დავინახავთ, რომ მას აქვს 4 კოსტიუმი. გასაგებია. ანიმაცია აქედან არის, ხო ირაკლი? კი. ანუ ამ კოსტიუმებით შეგვიძლია შევქმნათ ჩვენი ანიმაცია. აი ამ 4-ის. ამ 4-ით. ეს. დაბრუნდეთ ისევ კოდში და ავირჩიოთ ღილაკი მოვლენებიდან. როდესაც აჭერ მწვანე დროშას. ანუ ირაკლი, შენ ამ იმას ყოველთვის იყენებ, ხო, როდესაც აჭერ დროშას? კი. საგებია. ეხლა გადავიდეთ მოძრაობის სექციაში და ავირჩიოთ ეს ბლოკი. გადადი X, ჩემ შემთხვევაში 166-ში და Y 59-ში. და შევერთოთ ეს ბლოკი. ესე. აჰა. ეხლა უნდა გავიცნოთ ახალ სექციას. გარეგნობას. ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენი კოსტიუმი. ანუ აი აქ არის ესეთი ბლოკი. გადაერთი კოსტიუმზე და აქ ჩამონათვალი გვექნება ჩვენი კოსტიუმების. მივხვდი ის 4 კადრი რომ იყო. კი. დავირჩიოთ პირველი. და შევერთოთ. ანუ ჩვენ თუ ეხლა მივუთირებდით, თქვათ მესამე კოსტიუმს აქ. როდესაც მწვანე დროშას დავაჭერდით, მესამე კადრი გამოჩნდებოდა. კი, მესამე. ამიტომაც ავირჩიოთ პირველი. კიდევ ერთი სექცია უნდა გაგაცნოთ. მართვის. მართვა. კი, მართვა წერია. ნარინჯისფერია ესეთი. მოდით აქ ავირჩიოთ ესეთი პირველი ბლოკი. იცადე ერთი წამი. ანუ ეს ბლოკი იმისთვის არის, რომ აი თქვათ შევერთოთ ახლა. სანამ ერთი წამი არ მორჩება, მანამდე ქვემოთ არსებული აი ეს სკრიპტი, რასაც დავწერთ თქვა და ამას, არ შესრულდება. ერთი წამის მერე შესრულდება. კი. გასაგებია. მოდით აქ დავწეროთ ახლა 2.2. ანუ ეს ბოლომდე 2 წამი არ არის, ცოტათი უფრო მეტია.
2.2 წამი. აჰა. ასევე ავირჩიოთ მეორე ბლოკი. გაიმეორე 10 ჯერ. ეს იმისთვის არის, რომ თქვათ, აი ახლა ავირჩიოთ ეს ხმის სექციაში გადავიდე და ავირჩიოთ ეს პირველი ხმა. დაუკარი ხმა, ნუ პოპ, ესე აწერია პოპ დასრულებამდე. ანუ, ახლა ჩვენ ამ კოდს თუ გამოვიყენებთ, ჩვენი პერსონაჟი 10 ჯერ დაუკრავს, ასე ვთქვათ, ამ ხმას. 10 ჯერ გამეორდება. გასაგებია. თქვათ ახლა თუ მიუთითებ 5 ჯერ, 5 ჯერ გაიმეორებს. ასე. ჩვენ რამდენი გვინდა ირაკლი? ჩვენ ახლა გვინდა 3 ჯერ. 3 ჯერ. აჰა. შევაერთოთ ეს ბლოკი. აბა როგორ იქნება 3 ჯერ მაინტერესებს. ახლა ავირჩიოთ ეს ბლოკი. იცადე 1 წამი, აქ დავწეროთ 0.1. ასე. 0.1. ანუ ეს თუ რომ მე თითქმის არაფერი არ არის, მაგრამ მაინც უნდა გამოვიყენოთ. აბა რას მოგცემს ამის გამოყენება მაინტერესებს. შევაერთოთ აი აქ და ახლა გადავიდეთ ისევ გარეგნობაში. და ავირჩიოთ ესეთი ბლოკი, მომდევნო კოსტიუმი. ანუ ჩვენ ამ ბლოკს თუ გამოვიყენებთ, ჩვენი პერსონაჟი აი აქ თუ უყურებთ თქვენ ახლა, შემდეგ კოსტიუმზე გადაერთვება. შემდეგ კი კადრი. კი. და აქ შევაერთოთ. აჰა. მოდი ნახოთ ახლა რა გამოგვივიდა. მოდი. აი ჩვენი პერსონაჟი 2 წამს იცდის. და შემდეგ აი ესეთი ანიმაცია გამოგვდის. 0 და 1 რა იყო ირაკლი? ამიხსენი რა. ანუ ნახე, ჩვენ ეს პატარა სკრიპტი ესეთი რომ დავწერეთ, გაიმეორე 3 ჯერ იცადე 0.1 წამი მომდევნო კოსტიუმი. ეხლა ჩვენ თუ მიუთითებთ უბრალოდ მომდევნო კოსტიუმს, ნახე? მაინტერესებს რა გამოვა. აი ნახოთ. დავიცადა ცოტა. ანიმაცია ბევრად უფრო სწრაფად შესრულდებოდა. ვერც დავინახეთ რა გააკეთა. კი. ანუ შენ დაყოვნება არის 0 და 1. კი, ანუ ნახე, ეხლა ამას რომ შევასრულებთ. თან აქ ჩვენ რომ მიუთითებთ გაიმეორე 3 ჯერ. იცადე 0.1 წამი შემომდენო კოსტიუმი. კიდევ მერე იმეორებს ამას მეორედ, იცადე 0.1 წამი შემომდენო კოსტიუმი და კიდევ ერთხელ. და ამით გამოგვიეს ესეთი ლამაზი ანიმაცია ამ სკრიპტით. აჰა. ესეთი. გასაგებია. ესე იგი ეს კადრებზეა დამოკიდებული ყველაფერი. კი. აჰა. ეხლა მოდით კიდევ ერთი სპრაიტი ავირჩიოთ. გადავიდეთ აირჩიეს სპრაიტში და გადავიდეთ სპორტის სექციაში. აჰა. დავირჩიოთ ესეთი ბურთი ბეისბოლის. ბეისბოლის. თქვენ როგორც ხედავთ, ახლა ის ძალიან პატიტი არის, მეტის მეტად. ესო ბეისბოლის თავზე მოხდეს რას უსწრებს? აი მე. დააპატარა ბიჭებია. და დავაპატარო და დავწეროთ აქ 35. 35%-ია, ხო 100-დან ირაკლი ამას ნიშნავს. აჰა. ეხლა ავირჩიოთ ეს ბლოკი მოვლენებიდან, როდესაც აჭერ მწვანე დროშას. და აქ მოდით გადავიტანოთ ეს ჩვენი ბურთი, აი სადღაც აქ უკვე ბოლოში. აჰა. ნუ აი ესე. შემდეგ გადავიდეთ მოძრაობაში და ავირჩიოთ ეს ბლოკი. გადადი x ნუ შემთხვევაშია -240-ში და y 46-ში. აჰა. შევაერთოთ და ეხლა გადავიდეთ გარეგნობაში და ავირჩიოთ ესეთი ბლოკი. დაიმალე. აი ეს. დაიმალე. ეს იმისთვის არის, რომ როდესაც ჩვენ მწვანე დროშას დავაჭერთ, ჩვენი ბურთი არ გამოჩნდეს, დაიმალოს. აი ეს. ეხლა თუ რამე თქვენ თუ გინდათ რომ გამოვაჩინოთ, აი ეს ჩვენი ბეისბოლის ბურთი, დავაჭიროთ აი აქ ჩვენებას. აი აქ თვალს დავაჭიროთ ესეც. და გამოჩნდება. და თუ გვინდა დავმალოთ, აი ამას დავაჭიროთ მეორე ღილაკს. ეხლა გადავიდეთ მართვაში და ავირჩიოთ ეს ბლოკი. იცადე 1 წამი. აქ დავწეროთ 1.5 წამი, ანუ 1.5. შევაერთოთ. აჰა. ეს ბურთს ეხება ხო ირაკლი? კი. შემდეგ გადავიდეთ გარეგნობაში და უკვე ავირჩიოთ ეს ბლოკი გამოჩნდი. ეხლა ნახეთ. ეხლა 1.5 წამი რომ გავა, აი ჩვენი ეს ბურთი გამოჩნდება. მანამდე დამალულია. კი. და ეხლა მოდით ავირჩიოთ აი ეს ჩვენი ბურთი გადავადგილოთ აი აქა. ჯოხთან ახლოს. კი, ჯოხთან. და გადავიდეთ მოძრაობის სექციაში. და ავირჩიოთ ესეთი ბლოკი. ის რეალე 1 წამი
ჩემ შემთხვევაშია X72-ში და Y47-ში. ახლა სადაც არის ბურთი გაჩერებული. კი. ანუ ეს იმისთვის არის, რომ ჩვენი საწყისი წერტილიდან ჩვენი ბურთი გადაადგილდეს აი აქ, აი ესე. მოსაგებია. და შევაერთოთ. ჩვენ აქ შეგვიძლია ასევე დავარეგულიროთ. ვთქვათ, დავწეროთ 2 წამი, ან 3. ეხლა გვინდა 1 მაინც. და ვნახოთ რა გამოგვივიდა. დავაჭიროთ წვანე დროშას და ვნახოთ. აი, ჩვენი ბურთი გადაადგილდება. და გაჩერდა. კი. ეხლა გადავიდეთ ხმების სექციაში და ავირჩიოთ ესეთი ხმის არჩევაში. გადავიდეთ სპორტის სექციაში, აი აქა. და ავირჩიოთ ესეთი ბოლო ხმა, ტენისითი, ანუ დარტყმა. აი ესეთი. ბეისბოლის ჯოხი ურთხავს ბურთს. გავიქ. კი. ეხლა გადავიდეთ კოდის სექციაში და გადავიდეთ ხმაში. და ეხლა ავირჩიოთ მეორე ბლოკი. ჩართე ხმა, ну აქა ტენის ჰიტი. ასევე მოდით ახლა სხვა ბლოკი ავირჩიოთ. ანუ ჩვენი ბურთი გადავადგილოთ აი აქ ზემოთ. აი ესე. გადავიდეთ მოძრაობაში და ავირჩიოთ ისევ მსგავსი ბლოკი. ის რეალი 1 წამი ჩემს შემთხვევაშია X-227-ში და Y-129-ისკენ. ეს ჯოხით რომ დაარტყა ბეისბოლისტმა აქ გადაადგილდა. კი. და აქ დავწეროთ 0.3. ცოტა უფრო სწრაფად რომ გადაადგილდეს. ხო, რა თქმა უნდა. მოდით ახლა ვნახოთ რა გამოგვივიდა. აუ, მაინტერესებს. რა მაგარია, ირაკლი, ოჩა. აი ესე. ეხლა ჩვენ თუ აქ ავირჩევდით ხმის სექციაში მეორე ბლოკს, ნაუკარი ტენისით დასრულებამდე. მაშინ ახლა ნახეთ რა მოხდებოდა. მაინტერესებს. აი წავშალოთ ეს ბლოკი. ხო. და ჩავსვათ აი აქ შუაში ეს. მოდით ახლა ვნახოთ რა გამოგვივიდა. ანუ ჩვენი ეს ბურთი ჯერ ხმას ბოლომდე დაუკრავს და მერე უკვე მისრიალებს, ანუ გადაადგილდება. ესე იგი დაელოდებოდა ხმის ბოლომდე დამთავრებას. გავიგე. და აქ არის უბრალოდ ჩართე ხმა ტენისითი. ავირჩიოთ. ეხლა გადავიდეთ გარეგნობაში და ავირჩიოთ ეს ბლოკი, დაიმალე. ასევე ავირჩიოთ ესეთი ბლოკი. მართვიდან იცადე 1 წამი, აქ დავწეროთ 0.3. და ეხლა ჩვენ უნდა ავირჩიოთ კიდევ 1 ხმა. გადავიდეთ ხმების სექციაში და გადავიდეთ აი ხმის არჩევაში. ასევე გადავიდეთ სპორტი. ამჯერად სპორტში არა, ხმაში. და ავირჩიოთ აქ ეს მესამე ხმა. ეს გახარებული ხალხის ხმა არის. აუდიტორიის. ავირჩიოთ. და გადავიდეთ კოდში. და ახლა ავირჩიოთ, აი, გადავიდეთ ისევ ხმების სექციაში და ავირჩიოთ ეს პირველი ბლოკი. ნაუკარი ხმა, ну ეს ჩია დასრულებამდე. ეხლა დავაჭიროთ შეინახე ახლას, რომ პროექტი შეინახოს კრეჩმა და ვნახოთ რა გამოგვივიდა. რა მაგარია, ბავშვებს მოეწონებათ იმედია. კი. ესე. რა საინტერესო. ესე იგი ბეისბოლისტი თვითონ დაარტყავს ამ ჯოხით, ხო? კი. რა კარგია. და მეორე ნაწილში გვასწავლი უკვე ჩვენ რომ შევძლოთ მაუსის დაწკაპუნებით, ხო ირაკლი? კი, აი მთლიან თამაშს უკვე. ძალიან კარგი. აუ, ალბათ ბავშვებს ერთი სული აქვთ შემდეგ გადაცემას როცა ნახავენ. ალბათ მეც ასე ვფიქრობ. ძალიან კარგი. მოდი დავემშვიდობოთ. კარგად იყავით ბავშვებო. ნახვამდის ბავშვებო.